თავიდან როცა ეს პროდუქტები ბაზარზე გამოჩნდა, რეალურად იყო ეს მიდგომა, რომ აი სიგარეტის მოწევის თავის დანებებაში დაგეხმარებათ, არ შეიცავს ნიკოტინს, არ შეიცავს ხუთავ აირებს და ბევრად უფრო უსართხო, იმიტომ რომ მაგალითად მარწყვის გემო აქვს, ბანანის გემო აქვს და არ არის თქვა. ხო, ეს სიგარეტი რეალურად ესენი კიდევ უფრო ბეტად მავნებელი არის გარკვეულწილად ვიდრე სიგარეტი. მათ შორის თქვათ ელექტრონული სიგარეტის შემადგენლობაში იმდენად წვრილი მიკრონაწილაკებია განსხვავებით სიგარეტისგან, რომელიც კიდევ უფრო ქვემოთ ჩადის სასუნთქებში და იწვევს თქვათ ქსოვილოვან დაზიანებას. ამავდროულად აი ცხიმში შეწონილი ნაწილაკები რო არის, ეს კიდე გარკვეულწილად არომატიზატორები და ასე შემდეგ აზიანებენ ფილტვს. ყველაზე დამაზიანებელი ჩვენს ქვეყანაში რაც არის და ჩემი თხოვნა იქნება როგორც ექიმის, ეს არის ინფლუენსერების მოწოდება აი მარწყვის და ანუ არანიკოტინის შემცველი მოსაწების საშუალებების მიმართ, რომ აი რაღაც პოპულარიზაციას რომ ეწევიან. რეალურად ისინი განსაკუთრებით ახალგაზრდების ჯანმრთელობას ანგრევენ ამით და არიან მონაწილენი მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებაში.